დღეს მოგიყვებით ყველაზე გახმაურებული სამედიცინო სკანდალის შესახებ ბოლო 10 წლეულებში, როდესაც ქირურგი თავისი პაციენტის ღვიძლზე ტოვებდა ინიციალებს. ყველაფერი სწორად გაიგეთ, ეს არის ადამიანი საიმონ ბრემჰოლი, რომელიც მუშაობდა დიდ ბრიტანეთში ქირურგ-ტრანსპლანტოლოგად. ის იყო საკმაოდ ცნობილი ქირურგი და დიდი პატივისცემით სარგებლობდა ასევე კოლეგების წრეში. ეს ქირურგი ტრანსპლანტაციის შემდეგ პაციენტის ღვიძლზე კაუტერით თავის ინიციალებს ტოვებდა და შემდეგ ჩვეულებრივად ხურავდა ჭრილობას. ეს ყველაფერი კი იქიდან გაირკვა, რომ ერთ-ერთი მისი პაციენტი შეუძლოდ გახდა და სასწრაფოდ გადაუდებელი რეოპერაცია გახდა ჩასატარებელი, ქირურგი კი ამ შემთხვევაში იყო მისი კოლეგა. როდესაც მან თავისი კოლეგის ინიციალები პაციენტის ღვიძლზე ამოიკითხა, თვალებს არ უჯერებდა, თუმცა ამ ქირურგმა აღიარა, რომ კიდევ ორ პაციენტთან აქვს მსგავსი რამ გაკეთებული. საბედნიეროდ ის წარსდგა სასამართლოს წინაშე და ჩამოერთვა თავისი ქირურგის ლიცენზია, მიუხედავად იმისა, რომ ამ ქმედებას პაციენტისთვის არანაირი ზიანი არ მიუყენებია, ეს მაინც იყო უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება და რაც მთავარია, ადამიანის უსუსური მდგომარეობით სარგებლობა და ამით მისი, ასე ვთქვათ, ძალაუფლების დემონსტრირება. რას ფიქრობთ თქვენ ამ ფაქტის შესახებ, დაწერეთ კომენტარებში. მე მაინც ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში უფრო ფსიქიკურ დარღვევასთან გვაქვს საქმე, რომელიც არა მხოლოდ ამ ინიციალების დატოვებაში გამოიხატება, არამედ დარწმუნებული ვარ, ყოველდღიურად კოლეგებთან მიმართებაშიც იქნებოდა გამოხატული. შესაბამისად, ისეთ პროფესიაში, როგორც მედიცინა, მსგავსი განდიდების მანიით შეპყრობილი ადამიანების ადგილი, ჩემი აზრით, არ არის.